კულაბის გახსნა, იმიტომ გადავწყვიტე, რომ მოხუცებს გავხმარებოდი. ბაბუა მყავდა მე და ცოტა პატარა ვიყავი, რომ გარდამეცვალა. ძალიან მიყვარდა ბაბუა და მის სახელზე მინდოდა რამეს იკეთე გამეკეთებია. შენ და შენი კალათები გიო. მთავარია გულით დავეხმაროთ, არა აქვს მაგას მნიშვნელობა რამდენი დავეხმარები, მთავარია შენ იგრძნო მისი განცდები და დაეხმარო იმ ადამიანს. სიკეთის ფასი არაფერია და მგონია ყველამ უნდა ვაკეთოთ და ერთმა გადავადოთ მეორეს, მერე მეორე მესამეს და ასე გავაგრძელოთ ჯაჭვური რეაქცია ასავით. ფულს ვაგროვებდი ტელეფონისთვის. ტელეფონი რომ მაჩუქეს, უხერხულად ვიქცენი თავი და თანაც არ ველოდებოდი და ცოტა ცრემლებიც წამომივიდა. უხერხულად ვარ, რომ ამდენ საჩუქარს რომ ჩუქნიან და ერთი რაღაცა მინდა ვთქვა, რომ ჩუქნით ამდენ საჩუქარს ძალიან დიდი მადლობა, რომ ლოცავთ, მაგი ჩემთვის ყველაზე დიდია. მაგრამ მართლა ვისაც ჭირდება, მართლა ვინც ითხოვს დახმარებას, იმას გაუგზავნეთ ჩემი სახელით, ეგ იქნება ჩემთვის ყველაზე ძვირფასი. მომავალში მინდა კალათბურთელი გავხდე, კარგი და ყველა შემიყვაროს. ასევე მინდა ისეთი დაწესებულება გავხსნა, სადაც უფასოდ ასწავლიან კალათბურთს. გარდა მაგისა, ზუსტად ამნაირი დაწესებულება მინდა, ოღონდ მოხუცებს რომ დავეხმაროთ.